ზუსტად მე არ მესმის რას ნიშნავს მსუბუქი ან მძიმე ყოფაქცევა და არ მესმის ესეთი დეფინიცია ბოზი იმ გაგებით, რა გაგებითაც ჩვენ სოციუმში არის დამკვიდრებული ეს სიტყვა. ანუ და არ შემეშინდა, რა თქმა უნდა, ეს ძალიან მარტივია. თუ ადამიანები ფიქრობენ, რომ ქალი რომელიც მოქმედებს თავისი სურვილის და კეთილინების გათვალისწინებით არის ბოზი, მაშინ მე ამაყი ვარ, რომ მეც ვარ ბოზი, იმიტომ რომ მე ვიქცევი ისე, როგორც მე მინდა, თუმცა რა თქმა უნდა, კიდევ ციტირებას მოვიშველიებ, ჩემთვის ზღვარი თავისუფლებასა და ამორალურობას შორის გადის იქ, სადაც ირღვევა პირადის სივრცე, სხვისი პირადი სივრცე. რას გულისხმობ? ანუ შესაბამისად, მე ჩემი საქციელით არ უნდა შევურაცხყო არავინ არც მორალურად, არც ფიზიკურად. ჩემი ქმედება არ უნდა არღვევდეს სხვის კეთილნებას, ანუ ჩვენი კეთილი ნების გადაკვეთა არ უნდა ხდებოდეს. ამ შემთხვევაში თუ ეს ყველაფერი იქნება დაცული, მე მაქვს სრული თავისუფლება ვიმოქმედო ისე, როგორც ეს მე მინდა და არა ისე, როგორც იფიქრებს მაგალითად მეზობელი მანანა.